გუშინ წინ სუპერმარკეტიდან გამოვდივარ, გავაჩერე ტაქსი, ჩავჯექი, თუ არა მეუბნება, ეს რა ქვეყანა დაგვინგრიესო. მეთქი რა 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 მეუთხარ რა ქვეყანა დაგვინგრიეს. 15 წუთი ვიყავი მაღაზიაში შესული. რა მოხდა ასეთი ამ 15 წუთში? არაო. ახლა არაო, კომუნისტების დროზე გეუბნებიო. ოდად ეს ქვეყანა დასანგრები იყო მეთქი. შეცბა. ეთყობა არელოდა რომ შევეძინა აღმდეგებოდი. იმა რა იცის მე რა ტიპი ვარ. და თქვენც ვინც არიცით რა ტიპი ვარ, გეტყვით, ეგ ტიპი ვარ. არა, შეიძლება დასანგრევი იყო, მაგრამ მთლად ასეც არაო. აბა რა იყო ახლა ეს 90-იანები? შუქი ჩვენ არ ქონდა, წყალი ჩვენ არ ქონდა, არაფერი ჩვენ არ ქონდა. კაცო, ახლა მე უთხარი რა ახლა, რომ კი ბატონო, შეიძლება შუქი არ ქონდა, მაგრამ მზე ხო იყო დღესი თქო. საღამოს დვიჟოკი ქონდა თქო. ახლა ისთვისაც დვიჟოკი ფუფუნება იყო, ლამპა ქონდა თქო. ხუანათებდა. თან თუ ახლა ფიზიკა კარგად იცოდი, სარკესთან დადგავდი და მთელ სახს გააჩახჩახებდი. ლამპის ფითილი გათავდებოდა, ყველა სუჯრაში სანთელი იდო. საავადმყოფოსთან თუ ცხოვრობდი, საავადმყოფოს შუქი ქონდა. თუ დეპუტატი იყავი და საავადმყოფოსთან ცხოვრობდი, საავადმყოფოს ქონდა შენი შუქი. თუ კიტოვანი საყვარელის კორპუსში ცხოვრობდი, შენთვის უსვრია ავრორას. მოკლედ, როგორც ხედავ, შუქი არ იყო პრობლემა მეთქი. ბაჩო, მომისმინე, მოიცა, მეოთხარი ხლა არ მინდა ეს ბაჩო და ის. გათბობა არ ქონდა, ო? გათბობა როგორ არ ქონდა მე? ეზოში ცეცხლი გვენთო, სახლში ცენტრალური გათბობა, კერასინკა. ო, ცენტრში ხო გვედგა ყველას? გვედგა. ეხა ვისაც კერასინკა არ ქონდა, ინდივიდუალური გათბობით გადიოდა ფონს. ადიელა. ან ადიელაში გახვეული ცხელი აგური, გრელკა, რომელიც ლოგინში ახლად ჩაწოლილს 20 წუთიან შანსს გაძლევდა, რომ სითფოში დაგეძინა. ბოლო-ბოლო ორი შარვალი ხო ყოლას ქონდა? მართალია ორი გქონდა და მეტი არ გქონდა, მაგრამ ხო გქონდა. ეხლა ეგეც თუ არა და მაშინ მზე. ხო ხედავ, არც გათბობა იყო პრობლემა მეთქი. ამ დროს ჩართო ეს მარჯვენა ციმციმა, გადაუხვია და მეუბნება: ბაჩო, მოიცა, მეოთხარი და მამთავრებინე თქო. თუ ახლა იმის თქმა გინდა, რომ წყალი იყო პრობლემა, ეგ საერთოდ არ იყო პრობლემა. ზუსტად ვიცოდით, როდის მოდიოდა და როდის წავიდოდა. პირველი ნახევარი საათი მოდიოდა სარეცხი წყალი და მეორე ნახევარი სასმელი. ხო. ესე იგი, წყლის გათბობა თუ გინდოდა, უამრავი საშუალება ჩამოთვალე ზემოთ თქო. ერთადერთი რაც შემიძლია დავატმატო, კიპიწელი. და თუ არა და მზე? მოკლედ, გართობა, ხო? გართობა, მოკლედ, მეც არ ჩერდები რა ისეთი ტიპი ხო ვარ მეც. გართობა მეთქი? გართობა იყო ორნაირი, ინდივიდუალური და გუნდური. დავიწყოთ ინდივიდუალურით. ტეტრისი, ცისარტყელა, დენდი, დესნა, გონჩი, დესნა 2, ზარულიომი, კრონა ელემენტი. ენას დაადებდი, სიმჟავეს იგრძნობდი, რა გინდოდა უკეთ? თუ ხა უამრავი საშუალება იყო კიდევ გართობის, უბრალოდ ეხლა ყოველას აღარ ჩამოვთვლი და იყო საკაც მზე. გუნდური, ორდროშობანა, ჯოკერი, ხუთქვაობანა, კლასობანა, ვირობანა, დახუჭობა, წრეში ბურთი, მეგობრობის დღეური, შტაბები ხეზე, შტაბები სარდაფში, წუწაობა მზეზე. და ღამე გართობა თუ მოგინდებოდა, წახვიდოდი და დაიძინებდი. ა ბაჩო, არ დამიმთავრებია მეთქი. არა, გავიგეო, გასაგებიო, რა გაილექსეო კაცო.
ისევ თქვი უბრალოდ რა ქვეყანა დაგვინგრიესო. თორე თან მოведით უკვე ძალიან დიდი ხანია მოведით მისამართსეო. გამიხედე და მართლა სამსახურის წინ არ ვარ კაცო. ამოვუყედი ამ კიბეებს და რო შევხედე პირველი არხის შენობას. ნოსტალგიამ წამი. ო რამდენი რამე მომენატ. სიგუას ნამცხვარი მომენატ. ნაწილი როაბარებდა და ნაწილი კი ყიდულობდა. ნეტა როგორ ყიდულობდა. პეჩენია პიკნიკი მომენატ. ცეცხლი რო ეკიდებოდა. ტურბოს გემო და ელპასოს სურნელი მომენატ. ხაზის ტელეფონზე საუბრის დროს შემთხვევით ჩართული ადამიანის გაჩნობა მომენატ. ფონდის ფულის დადება მომენატ. ოკულ დეფტერიც მომენატ. შიპებიანი ბუცები მომენატ. მწვანე და წითელი. სუპერ მარიოში მოკლე გზებით გასვლა მომენატ. სახურავზე ანტენის გასწორება მომენატ. დენის მეორე ხაზზე გადართვა და ბრიცხველზე ფოტო ლენტის შერჭობა მომენატ. ის შვეიცარი მომენატ რა სადარბაზოსთან რო ხვდებოდა და ქურთუკს დაუკითხავთ რო გართმევდა. დისკოტეკაზე წელზე ხელშემოხვეული და თვალი თვალს ვერ გასწორებული წყვილების ცეკვის ყურება მომენატ. ჩემ შოუს მუსიკალურ დაფორმებს ბენდი კონექშენი ია დამაშის ხელმძღვანელობი. მოდი გავაკეთოთ რამე, მოდი გავაკეთოთ რამე. ვისე ინტაში და გადავარდეთ მასში. შენ მანამდე და გაუძები ჩვენთან. აი ძე გამადა და გახურავსა. ვიკონტაქტოთ მოუსი და აყვავილ და დამაში. გამსენო ძველი, უსაშუალო და ჯორ ვაშება და ის მე მაგია ნიკე. მოდი გავაკეთოთ რამე. ესა მოდი გავაკეთოთ რამე. ესა მოდი აი ძე გამა. აია, ვინის რუნა ასე 90-იანებურად რომ გამოიყურები? ათია და ნათია დარჩიებმა. მომიკითხე. ჩემი სტუმარია 90-იან წლებში ჩვენი მთავარი ინფორმატორი გადაცემა ამბობენის წამყვანი თეა გვასალია. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა ბაჩო. გამარჯობა ყველას. თეა, როგორ მოგწონს ჩემი დეკორაცია? რო შემოვედი. ბავშვობის სახლში რო შეხვალ ხო იცი, სადაც დაიბადე, გაიზარდე, მე რო სხვაგან გადახვალ, რომ მობრუნდები. ხო, პატარა რო გეჩვენება. ხო და პატარა რო გეჩვენება კი არა, სხვა რო ცხოვრობს ახლა და კოსმეტიკა რო აქ გაკეთებული. აი ესეთი შტაბი ცდილება დამჩა. ჩემსაც ჯობია დეკორაცია. მე როგორ დეკორაცია მქონდა იცი პირველი? კედლის გაზეთები ხო გახსოვს შენ მონოლოგში ერთი გაკეთებული რო იყო, ხო იცი? აი იმ ფორმატზე მივაწეპე ნაომი კემბელი, ჰარისონ ფორდი, ანტონიო ბანდერასი და ერთი მინიყვა აღარ მახსოვს და ჩემს უკან იყო გაკრული, მე ვიდექი თბილად ჩაცმული, იმიტომ რომ ციოდა ამ სტუდიაში მინუს 5 იყო მაშინ და ლაპარაკობდი. აბა ვილიოში იწერებოდა, ხო? აქ იწერებოდა, აი ზუსტად შეროზი ხა, ხა მე უნდა ვიჯდე მანწესი. იმ პერიოდში დასაწყისში ყოველ შემთხვევაში ამბობენის დასაწყისში მე როგორც მახსოვს წესით უსწორად მახსოვს ინტერნეტი არ იყო. თავიდან არ იყო, კი, მე ხომ თქვათ ქვისხანაშიც არ ვიყავით, 2000-იანებში შემოვიდა უკვე ინტერნეტი. თავიდან რომ დავიწყეთ არ იყო ინტერნეტი. და აი როგორ ხდებოდა ინფორმაციას როგორ იძიებდით, რანაირად, როგორ მუშაობდით? მა ამ თემაზე მაშინაც ბევრს მეკითხებოდნენ. ყველა ინტერვიუ ამით იწყებოდა. საიდან ნუ გაქვს ეს ინფორმაციები და ეხა ბოლომდე ხეზე ასვლას ეხა წაგასწავლე. არა. ბოლომდე.
მაგრამ ძირითადად ესპანეთიდან ჩამომქონდა. მაშინ დავდიოდი ძალიან ხშირად, ან ჩემი ესპანელი მეგობრები მიგზავნიდნენ, ან მე თვითონ ჩამომქონდა, ხან თვით ფრინდავს ხვდებოდი VHS-ის კასეტებით, მერე DVD შემოვიდა. ხო და ნუ კიდე მქონდა რაღაც წყაროები, მაგრამ ძირითადად ესპანეთიდან ჩამომქონდა მე თვითონ. აკაურებს მე თვითონ ვიღებდი. ესპანეთიდან ეს ინფორმაციები, რომელიც ჩამოქონდა ჩვენთვის იყო აი რა ვიცი, ხო, რაღაცა ძალიან საინტერესო ერთი და მე აღმოჩენები კულტურულ შოკს ვიღებდით აქედან აქ ვიღებდით იქიდან ჩამოტანილი ინფორმაციები. შუქი თუ იყო რა თქმა უნდა. კი. კი, შუქი ხო, შენი გადაცემა ყოველას უყვარდა იმიტომ რომ ძალიან კარგი გადაცემა იყო და პლუს ამას იმიტომ უყვარდა კიდე რომ მაგ დროს შუქი იყო. მოდიოდა მაგ დროს შუქი მოდიოდა და ვიხაროდა. ძალიან საინტერესო ინფორმაციები იყო როგორც აქ. ასევე ჩამოსული ესპანეთიდან და მოდი ვნახოთ ვიდეო, ხო? კი, მეც მაინტერესებს ძალიან. ცეთი კოლაჟი. აბა, ნახოთ. ანუ ყურებთ ელიტარულ ქრონიკას, რომელსაც გადაცემა ამბობენ წარმოგიდგენთ. მე თეა გვასალია ვარ და შეგიძლიათ მომდევნო ნახევარი საათი ჩემთან ერთად გაატაროთ. გვანცა ზაქარაიშვილის კლიპის პრეზენტაცია თბილისის სამდღიან ელექტროკრიზის დაემთხვა და ამიტომ კინოთეატრ ქოლგაში შეკრებილ პუბლიკას სანთლებისა და ფანრების შუქზე მოუწია დარბაში განთავსება. შუქი მოვიდა თუ არა სცენაზე ნანა თუთფერიძე და გია აბესალაშვილი ავიდნენ და შემოქმედებითი ჯგუფი წარადგინეს. სამდღიანი შევარბილე ეტყობა, მაგრამ სამწლიანიც იყო და მეტიც. რა უცნაური იყო ისე, რა მართლა რო დაფიქრდე. შუქი არ იყო და რამდენი რამე კეთდებოდა. ეხლა შუქი არის და რა ვიცი, კაცო. არა, მართლა აი შენ იხუმრე და აი ყოველ გადაცემაში მქონდა 5, 6, 7 ქართული სიუჟეტი. თითო გადაცემაში რო თითო კლიპის პრეზენტაცია არ ყოფილიყო, არ იყო ესეთი რაღაც. ხო და რა? ახლა რა ვიცი, და ჰაჰა, შუქი არა, აჰა, შუქი. აჰა, აჰა, მაგრამ აბა, ხო. შემდეგი ვიდეო ნახოთ აბა. საახალწლო პროექტი, რომელშიც პროფესიონალ მომღერლებთან ერთად ცნობილი პოლიტიკოსებიც ავარჯიშებენ ყელისიოგებს, წარმატებით გრძელდება. გასულ კვირას ორი დუეტის ჩაწერას დავესწარით. დროთიხას ცოტა ხნი დაჩერდა, როდის მოვა მოვა. სიყვარული მოვა კვლავ. ეფანე იობის მოთმინებით უსმენს. მაგრამ მე რას ვფიქრობ, იცი ეს ხოვითო სიყვარულზე, მაგრამ მე მგონი შუქს ღერის როდის მოვა. მოვა, მეტამ როდის მოვა. შემდეგი ვიდეო ნახოთ. აბა, კიდე. ავთოცკვეტინიძისა და ბადრი პატარკაციშვილის დიშვილის ხათუნა თორთლაძის რომანტიკულ ურთიერთობას ლოგიკური გაგრძელება ქორწილი მოყვასა და ჩვენც აღმოვჩნდით. ოღონდ გზაში პატარა ინციდენტი მოხდა. ლიმუზინი არ დაიქოქა. როგორ დაქოქესნენ და მიაწვენ თუ რა. ხო, არ დაიქოქო, მაგრამ ხალხს როგორ უხარო და ლიმუზინი. რას ლაპარაკო? არ დაქოქილი ლიმუზინი, ვერ დაქოქილი ლიმუზინი. აი, რა ცოტა გვიხაროდა ხო, ხედავ ბაჭო. კარგი, შემდეგი ვიდეოს ნახოთ. კიდე გვაქვს რამე? კი, გვაქვს. ნაომი კემპბელის მდივანს თუ დაუჯერებ, ზანგმა მოდელმა მას ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. უფრო კონკრეტულად, მობილური ტელეფონი ურტყა თავში კინწისქვის გადააგდო მანქანიდან და თან უხამსი სიტყვაც შეთანხმებების კასკადი მიაყოლა. ნუ, ხო, ეს კასკადი კარგი, გავიგე, არაფერია. ხო. ეს კინწისქვით რო გააგდო, გააგდო. კი. მაგრამ იმ პერიოდში რო ეს მობილური ტელეფონები, იმ ხევა მობილური ტელეფონები რო ურტყა იმან თავში. როგორ გადარჩა? თუ გადარჩა. სასწაული იყო რა. ამდენი ადამიანი აკეთებდით ამ არაჩვეულებრივ გადაცემას თეა. რა თქმა უნდა, რეჟისორიც მყავდა მე მონტაჟზე და ყველაფერი, მაგრამ როგორც წესი მე ვაკეთებდი ყველაფერს, ტექსტს მე ვწერდი, კამერის წინ მევიდე ხანდახან, კამერის უკანაც მევიდე. გავასწორებდი კამერას და მე მოურბოდი დავდგებოდი. სიუჟეტებზე მე დავდიოდი. რატომ დავდიოდი მე? იმიტომ რომ ერთი ორჯერ ვცადე და ოპერატორის მოტა, აი ვერ დაიჭირა ის რაც მე მინდა, აი ამბობენის მასალა ვერ მომიტანა. ამიტომ მე თვითონ დავდიოდი. დავძრებოდი ხან კულისებში, ხან იქა. მოვდიოდი, ვამონტაჟებდი. ამონტაჟებდი კიდე. ამონტაჟე, მარტივ მონტაჟი ვიცოდი, კი.
მაგრამ რა თქმა უნდა, ისე რთულად მემონტაჟეც მყავდა და რეჟისორიც, რაც რთული გასაკეთებელი იყო. ყველაზე შოკის მომგვრელი ნიუსი რა, რა გახსოვს თუ გახსოვს ესეთი? იმ პერიოდში ყველაფერი შოკის მომგვრელი იყო. ეხლა შეიძლება აი რაღაც ახლა მოუყვეთ და სულ არ გაგვიკვირდეს და მაშინ შოკის მომგვრელი იყო. მაგალითად იყო 16 რაუნდში თუ სწორად მახსოვს, რაღაცა არ ვიცი, რაღაცა ღონისძიება ტარდებოდა და გადავიღე, ვიღებდი იქ ერთ, ნუ მე მეგონა რომ გოგოს ვიღებდი. და იყო ძალიან გაპრანჭული, რაღაცა დადიოდა და ძალიან ცდილობდა შებმას კაცების იქ ვემჯდომის. ბოლოს მოახერხა ერთის შებმა, იცი ის მთვრალი იყო ისგაც. იცეკვეს რაღაც, მე თან ვიღებ ამ ძირითან რაღაცას. ასო ამ გოგოსკენ მაგ კამერამ თუ ვიცი რომ რაღაცა საინტერესო უნდა მოხდეს. მოკლედ ბოლოს ხელი ხელ გადახვეულები გავიდნენ, გავიდნენ და რაღაც წquila არ მიგძნობდა გული. მოკლედ გაიქო რომ კაცი იყო, ის მე რო გოგო მეგონა, იმ კაცაც რო გოგო ეგონა. ხო და ის კაცი მე არ გვიჩვენებია, სტავადეთ ის ბლარი. ესეთი ხო ბლარი დავადეთ რომ წარმოიდგე ჯერ ცოლი რას უზამდრო გოგოსთან ერთად გავიდა და მithumetes რას უზამდრო გაიგო რომ გაეგო რომ კაცთან ერთად იყო კაცი. აი ესეთი რაღა ეხა ვის უყურს ეს ამბავი და მაშინ ვიკვირ. კარგი, თეა, მოკლედ მე დღეს მონოლოგი 90-იან წლებზე მქონდა. კარგად რა გახსენდება 90-იან წლებიდან გარდა რა თქმა უნდა, გადაცემ ამბობენ ისა. მეტი ბევრად დიდი არაფერი. ნუ ეხა იცი რა, უშუქობა, უგაზობა რა კარგი ასახსენებელია, ხო, მაგრამ ну адамიანს გიყვარს შენი ახალგაზრდობა, ის კარგი დრო, რასაც ატარებდი, ის გადაცემა, რასაც აკეთებდი, ეს კი, მაგრამ ეხლა რო გითხრა რომ არიქა ქვეყანაში ბედნიერი ცხოვრება, ხო, რამე კარგად მახსენდება თქო ეხლა? მე ძალიან კარგად მახსენდება კომპიუტერული თამაშები. თუ გითამაშია შენ და თუ თამაშობ? არა, არც ახლა არ მიყვარს და არც მაშინ არ თამაშობ. არა. ხო არ ცდიდი ეხლა? მოდი ვცადოთ ერთად. თუ გინდა ვცდი კი. ხო. პირველად ცხოვრებაში. მე ესეთი ძალიან კარგი თამაში. Super Mario. Ой, ხო, ვიცი, მაგრამ არ მითამაშე. ხო, შენ ეგ გაიგო მარტო და დამ და მზად არის სულ რა. კარგი. აი ასეთი. ოუ. საოცარი. აი ცოტა თანამ ახალი ის არის ვიზუალით. ხა. მაგრამ აა, მაგრამ თამაში იგივეა, კი, თამაში იგივეა Super Mario. აა, ეს ახტომა, ეს ასვლა. აი, მეტი წვეთით, ჩავრთოთ. აბა. აბა. აი, მე ეს ასვლა, ეს ახტომა. წავედი. წადი. აი, ეს კითხვის ნიშანი ჭირდება? არ ხდება. არ გინდა კახტი. მე არ ხდება და რა ვქნა? ამას, აი. აი. აა, ეს მე ქვემოთ ჩასვლა მეგონა. ერთი. ახლა კიდე იქნება. მიდი. აჰა, სამი. აჰა, ვაიმე. დაკნა ბაჭო რა, უკნა. დაი, მე ვწდი ახლა. შენ წადეშე. რატო ვერ ხვდები? აი აი. გვერდიდან რომ შემოვარო არა? აი აი შორიდან. აი. ის ჩასაძრომი ხო არ გავმაზე? აი, ეს кай იყო რო ჩაძვერი? უი. მოკლე გასვლებით მომენატრა გასვლა და აი, ძალიან გავერთობი ხო ეხლა მე? კარგი, ესეც ვითამაშეთ. ვითამაშეთ. ესე იგი, სანამ 90-იანებში მე სანთლი შუქზე მარკეს თარგმნიდი, შენ ამითერთობოდი. ოჰო! ზუსტად მაგ კამბავს მინდოდა შევხებოდი, თეა. გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივ გადაცემას აკეთებდი, რომელზეც ვილაპარაკეთ, ამბობენ. ასევე ძალიან ბევრი წიგნი გაქვს ნათარგმნი. მაქვს. კი, და კერძოდ რო გითხრა, რამდენი წიგნი და ვისი? ძირითადად მარკესის, გაბრიელ გარსია მარკესის რიცხვი 17-20 სადღაცას.
ხო, უკვე იმდენი გერევა. კი. შეიძლება ჩამოვთვალო. მე ვიცი კიდევ ესე კულვარებიდან, რომ კასანდრაც გადათარმელი გაქვს. კი, კასანდრადან მარკესამ. გაგზა კასანდრადან მარკესამ. იყო ასეთი დროც, კი, კასანდრა. წინსტრება რამდენი გქონდა? წინსტრება. ალბათ ერთი 10-15 სერია. მაინც რამე რომ მომხდარიყო და ან შუქი წასული ხო რა ხაცა. კი. მარტო კასანდრა არა, სხვები არ მა. თარგმნიდი, შენ არ გიკითხე. ხო, აბა. აი ქრამო, ის მისი შვილია, ის მისი მოჩდება დედამამ რაღაცა. მე სტუმრებთან თამაშობ ხოლმე კიდევ ერთი ისეთი აპრობირებული თამაში მაქვს, გააგრძელი ანდაზა. ქართული ანდაზებია, რომელსაც ესე ნახევარი ანდაზა გამოდის ხოლმე ეკრანზე და მეორე ნახევარს ჩვენი ინტერპრეტაციით თუ რა თქმა უნდა დედანი არ ვიცით, ვამბობთ ხოლმე და ვეჯიბრებით ესე ხალისობთ მე და სტუმარი. კარგი. ამ შემთხვევაში, შენ შემთხვევაში მაქვს ასე რომ ქართული ანდაზების ნაცვლად ესპანური ანდაზები მოგვიწევთ. ადასარე. კი. აბა. ბრძენმა იცის, რომ მან იცის. ხო. ბრძენმა იცის, რომ მან იცის. სადაც იცის, იქაც იცის. ოც ახლა გავრიცხოთ. მიდი. ბრძენმა იცის, რომ მან იცის, ბრიყმა მოიცადე. ბრიყს გონია, რომ მან იცის. კი ბატონო, შეიძლება იყოს ეგვერცია. ესე იგი, ესე ყოფილა დედანში. ბრძენმა იცის, რომ მან იცის. აა, შტერს გონია. შტერს გონია, რომ მან იცის. ხო, ნუ ბრიყვი ვთქვი ჩვენ შტერის მაგივრად. აა, შემდეგი ვნახოთ. აუ, ესპანურად გადამითარგმნე რა მე რომ მე. აჰა, გადაგითარგმნე. სიტყვასა და საქმეს შორის. სიტყვასა და საქმეს შორის. აი, მოდი მიგეთყვი ხა ესპანურად. დავა შენ თქვი ხა ქართულად. აბა. Entre dicho y hecho hay mucho trecho. ოღონდ ეს ყველა. სიყვარულს. სიტყვასა და საქმეს შორის. სიტყვასა და საქმეს შორის. Hay mucho trecho. აბა რაო. არის და. ო? რა არისო? სიტყვასა და საქმეს შორის. არის და. არა. არის დიდი, ანუ ქართულად რო ვთქვა, ეს ტრეჩო სიტყვას თქვით, არის ღრიჭო, დიდი ღრიჭო არისო. ანუ დიდი მანძილიაო, ანუ რო იტყვი და გააკეთებ, იმათ შორისო ბევრი დრო გავაო. აბა ქართულად როგორ არის? ქართულად როგორ არის? სიტყვასა და საქმეს შორის ღრიჭოს ნაცვლად. სამწუხაროდ გზაშო, აი გზაშო. ამ დროს ტრეჩო. ანუ არასწორად არის თარგმანი. არა, ნუ აზრი ეგარი. ანუ სან რო იტყვი და აქ ამბობ, აქ აკეთებ და ამხელა მანძილია თქმას. თქმასა და ქმნას შორის. აა, აი გარ. კარგი, გვაქვს კიდევ? ერთი გვაქვს ბოლო თურმე. აბა, აბა. სუდი. აა, ამასაც გეტყვი ესპანურად და შენ თარგმნი, აბა. No, no hay mal que por bien no venga. ა კე პორ რა? თანერჩენგა იყო. კე პორ ბიენ ნო ვენგა. სუდი არ არისო. აა არაჩვეულებრივიაო. ესო. აი, ჩემ მოსწავლეები გისმენდნენ ახლა. რაიო? ესე იგი, სუდი არ არის, კარგით რომ არ მთავრდებოდესო. ანუ ცუც ყოველთვის კარგი მოყვებაო. თუ სიგნალი არ გინახავს, ფასადებს ინათლისაო. დაახლა. შენი აზრი მაინტერესებს. აი ქართველებიო და ბასკებიო. ო, ეს თემა. ანუ ერთმანეთსო ამბობენ და. ჭეშმარიტად. ამბობენ და. ამბობ. მართალია ეს როგორ შენი აზრით? ნუ ახლა მე ვიცხოვრე ეგ დიდი ხანი. კონკრეტულად ბასკეთში. და გვანა, ნამდვილად გვანა. ხო. ეხლა ჩვენ რო გვინდა რომ ნათესავებიც ვიყოთ. მეც ძალიან მინდოდა. მათ არიცოდნენ ეს ამბავი. მე ვიცოდი, მათ არიცოდნენ და ვუხსნიდი, რომ ჩვენ ნათესავები ვართ, იბერია რაღაც ერთი ფუძე გვაქვს რა. მე მომიწია იქ რაღაცა თემის გაკეთებამ და იქაურ არქივებში ვიქეკე, ძალიან დიდ ხანს ვიმუშავე. რა არის იცი ბაჩო, აი რაღაც ზღრამდე მიდიხარ. აი გონია რაღაცა ხელმოსაჭიდი იპოვე, აი რაღაც და იმის იქით აღარაფერი არ არის. ანუ ხა შენ გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ხა ლინგვისტურ რაღაც არ დავიწყებ, სიღრმეებში არ ჩავა. მაგრამ აი საბოლოოდ ეს დარჩება სურვილის დონეზე. გვინდა რომ ვიყოთ ნათესავები, ჩვენ გვინდა. მათ არ ვიცი უნდა თუ არა. არიციან უნდა. მაგრამ ხო, არიცი იქნება უნდათ და არიციან. ხ
ხო და აი ახლა გეტყვი მაგალითად ჩვენ რას ვებღაუჭებით ქართველები ბილბაოში არის მთა რომელსაც რუბლიან რუბლები როცა ეხება გარშემო არ ჩანს ეს მთა ნუ და ამ თას ქვია ბასკურად არჩანდა და ჩვენ ვამბობთ იმიტომ ქვია არჩანდა რომ არ ჩანს რუბლებში მაგრამ ბასკემა არის ძიანის ამბავი და არჩანდა რომ ჩვენთან არ ჩანს ბასკები ხედავენ ამას ხო, ხედავენ. ჩვენ ვერ ვხედავთ და არ ჩანდას ვეცა. ხო. რა ვიცი, კიდე აი რაღაცა საერთო სიტყვები, გლენტეხი, სოფელი არის და უშვა ჩვენთან ასლენ. აი რაღაცა ამ დონეზე. ამ დონემდე ვიდი. ხო, მივედი სადღაც ამდე მივედი და გავჭერდი მე. უწავალთ წინ, ხო წავალთ აქავართ ჩვენც და ისინი. სიმღერა. მრავალხმიანი სიმღერები აქვს, კი ბატონო, ხო. 7-ხმაში შლიანი სიმღერები. კი, შლიან შვენივრად. სულიკო დამახვედრეს, ისეთი გაშლილი ერთხელ 7-ხმაში და თან მიმტკიცებდნენ ბასკური სიმღერა. არისoro. აბა ეხლა მომახსოვრე. ჩამოვიტანე ის კასეტა მაშინ, დავტოვე მაშინ დელ კულტურის სამინისტროში, არც ვიცი აღარც მახსოვს ვინ იყო მინისტრი მაშინ და არაფერი მე ფიჩო გვართმევენ მეუთხარი ქართველობაზე. არაფერი. მინდა კითხო კიდევ რომ იუმორი როგორი აქვთ ესპანელებს? იუმორი რა გითხრა? ახლა როგორ შევაკო? ცოდვა გამხელილი ჯობს. ცოდვა გამხელილი ჯობს. მოდი ახლა მე შენ გეტყვი ანეკდოტს ერთო, ხო იცი? იუმორი ანეკდოტებში უფრო ჩანს, ხო? კი ბატონო. ერთორ ანეკდოტს გეტყვი, შენ თვითონ შეაფასე და თქვენ შეაფასეთ, ახლა როგორი იუმორი აქვს ესპანელებს. მოდი ჯერ დავიწყოთ პოლიტიკური ანეკდოტით. დავიწყოთ. რატო? ეხლა დამთავრდა არჩევნები, ზუსტად წინა კვირას დამთავრდა, სოციალისტურმა პარტიამ გაიმარჯვა ესპანეთში. და ნუ მთავრობა როგორც ყველგან არც ესპანეთში არ უყვართ. პირველი ანეკდოტი იქნება, პირველი ანეკდოტი პრეზიდენტებზე. შედან ბარში რახოი და საპატერო, ანუ რო ბაჩო რო იცოდე, წინა ორი პრეზიდენტი, ანუ მარგველაშვილი და სააკაშვილი. შედან ბარში და უყურებენ ტელევიზორს, ჩართულია ტელევიზორი. გადის 9 საათიანი ახალი ამბები. კურიერი გადის 9 საათიანი იქაური. მოამბე. აკაური. ჩვენ ეს არის ბერვიანია. არა, ცხრიანი გახდა. ცხრიანი გახდა. კი. მოკლედ გადის ეს, არა, რატო ვთქვი კურიერი, იმიტომ რომ სიუჟეტი კურიერული გადის. ანუ დგას კაცი მეცხრე სართულზე და ამბობს რომ გამეცალეთ, ეხლა უნდა გადმოხტეო. და უყურებენ ესენი ეს ორი პრეზიდენტი და საპატერო ეუბნება რახოის რომ როგორ ფიქრობო გადმოხტებაო და რახოი ეუბნება ისეთი პირი უჩანს რომ გადმოხტებაო ამოიღებს საპატერო 500 ევროს დადებს და ეუბნება რომ დაგენიძლავები რომ არ გადმოხტებაო აიო ნუ დანიძლავდნენ აიღო ამან დანიძლავდნენ ეხლა და შეხედეს და გადმოხტა ეს კაცი ის ხופה გადმოხტა და აიღო ეხლა რახო იმ ფული და უნდა ჩაიდოს ჯიბეში და მიუბრუნდა და ეუბნება არა ვიცი არ გამოდისო რა ჩემგანო იმიტომ რომ ვერ გამოგართმევ ამ ფულსო მეო 3 საათიანი გამოშვება მქონდა ნანახიო რა და ვერ მოგატყუებო და საპატერო ეუბნება ბიჭო მეც ვნახე 3 საათიანი გამოშვება მაგრამ რას ვიფიქრებდი კიდე თუ გადმოხტე ხო აი ეს ერთი მეორე პარლამენტარებზე პარლამენტის სხდომა არის. რაღაც ანეკდოტს გავს ეს, ხო იცი ჩვენ? აი არ ვიცი ესპანელების არის. ანეკდოტებში ბასკების იქნება, რაღაც არის. ბასკებზე თალკე მოგი, ბასკებზე მოგიყვები კიდე. მოკლედ პარლამენტის სხდომა მიდის და ივლისია, ღია ფანჯრები, იმიტომ რომ ცხელა ძალიან და ეს კონგრესის შენობა ხო არის და დაცვა არის გაჭიმული ესეთ გაზ შეუვალი სახით და ფანჯრები ღია და ჩაივლის რიგითი ესპანელი. და იქიდან ღია ფანჯრიდან ისმის: "ქურდო, გაუნათლებელო!" დეგენერატო, კორუმპირებულო. და ეს ესპანელი მიდის ამ დაცვასთან და რა ხდება ჩხუბობენო და არა ასიას კითხულობენ ისე. აი ეს არის ესპანური იუმორი. ესპანური იუმორი. პოლიტიკური. პოლიტიკური. არის კიდე კუთხეების მიხედვით. კუთხეების? ჩვენ აი ჩვენთან ხო არის ეს ვანებზე მეგრელებზე გურულებზე. აბა ვინთქარო სადღაცამდე მივდივარ და მე რა ჩერდებაო. ნუ აჰა გავსულარ, კარგად მივსულარ და მეტი ახლა კუთხეებზე იქაც თუ ანეკდოტებს ყვებიან. კი, რას ლაპარაკობ. რაო, რას ყვებია? აი მაგალითად ჩვენები რო სვანებზე იგონებე, ხო. ანუ ისეთი გალისიელები არიან. ესპანელი სვანები არიან გალისიელები. აჰა. და არის ასეთი ანეკდოტი. ორი გალისიელი ზოოლოგი გამოითხოვს რაღაც უზარმაზარ გრანტს, რომ გრანდიოზული აღმოჩენა გავაკეთეთო. და მისცემენ 6 თვე გვინდაო რა რომ საბოლოოდ დავამთავროთ ეს აღმოჩენაო, კარგად წარმოგიდგინოთო. აიღებენ რაღაცა ბევრ გრანტს, ოროსი გამოუყოფს ფონდს და მოკეთ აიღებენ ამ დიდ გრანტს და 6 თვის მერე მოიწვევენ უზარმაზარ საბჭოს. სამეცნიერო ზოოლოგებით არის მთელი მსოფლიოდან ჩამოსულები არიან ზოოლოგები და აი ეს შეროგიდგას ასეთი მაგი და უნ თეთრია გადაკრული და ეს ორი გალისიელი მეცნიერი გაუშვებენ ობობას. ობობა მიდის და ეუბნებიან აქ აი ესეთი ნათება ყველაფერ ობობაზია მომართული და ეუბნებიან ობობა წადი მიდის ობობა დაიჭერენ ერთ ფეხს მოაჭრიან
დასვამენ ობობა, წადი. აგძლებს აწყალი ობობა, დაიჭერენ მეორე ფეხს წააჭრიან. წადი ობობა და მიდის ობობა. რვა ფეხი აქვს ობობას მოკეთრო. იცოდე და შვიდი და ერთი ფეხი და მეორე ერთი ფეხი დარჩა და მიიფორთხავს ესე აწყალი ობობა და დაიჭერენ ბოლო იმაზე და წააჭრიან ამ მეორე ფეხს და დასვამენ და ზის ეს ობობა აგდია და ობობა წადიე უბნები და ობობა ვერ ინძრევა. და ჩვენ გავაკეთეთ დასკვნა, რომ რვა ფეხის მოჭრის შემდეგ ობობა ყრუვდება. ძალიან მოკლე ანეკდოტი. ორი გალისიელი ერთი შხაპს იღებს და ეუბნება, მანოლო, მანოლო არის მაიზერი იქაური. მანოლო. ის დუშკელი მომაწოდე ეუბნება და თან უკვე აი ქაფა ერთი აქაფება. დუშკელი მომაწოდე. ბიჭო, რა თქინდა დუშკელი ხარ წაისვია? ეს მშრალი კანისთვის იყო. ერთი თამაშიც მაქვს. მოდი, ვითამაშოთ. ჩვენთვის გადავინაცვლებთ. ჩემგან მარცხნივ. იმედი არ მამღერებ. არა, არა. იქნება ბლიც კითხვები. აჰა. და ჩვენ ხუთ წამში სამი პასუხი უნდა გავცეთ ამ ერთ კითხვას. კარგი, რაზეა კითხვები? აი, მივალთ იქ და გამოვა ეკრანზე ახაც და ნახავთ. წავედით. კითხვა როგორც კი გამოვა. წამზომი ეგრევე ჩაერთვება, ჩვენ დრო მოსაფიქრებელი არა გვაქვს. პასუხებს როგორც კი დავაფიქსირებთ, შემდგომ ვაჭერთ ღილაკს. ა ჯერ ვამბობ და მერე ვაჭრ. კი. გასაგებია. რო დრო გავაჩეროთ. აბა. დავიწყოთ 90-იანების სამი ცნობილი ტელეწამყვანი. თეა გვასალია, სერგი გვაჯალოდე, გვასალია თეა. მოვასტარი, მაგრამ ორი ხო. მეგი არა მე მგონი არავინ გამომრჩენია. არა. არა, ხო. აბა მე. შემდეგი კითხვა, რომელიც ალბათ უკვე შენ გეკუთვნის. აი, აბა. სამი გასართობი ადგილი თბილისში. აჰა. ესე იგი, 16 რაუნდი Garden Hall-ი აჭარა მიუზიკალი. ო, მოასწარე და სამი თქვი. ანუ 1-0-ს ანუ ერთობოდი კარგად 90-იანებში, ხო? სამსახურიდან გამომდინარე. აა, სამსახურიდან გამომდინარეო. კარგი, შემდეგი კითხვა. სამი ნივთი 90-იან წლებიდან, რომელიც დღემდე შეიძლება გქონდეს სახლში შემონახული. აა, ოყნა და ოყნა რამ გამა? რა ოყნა? აი ეს კულტ ბავშვებს რა ხო რაღაცა ალბათ კაი ეხლა უკვე შე ეხლა ვიცი ჩემია კი სამი ფრაზა 90-იანებში დენის წასვლის დროს სამი ფრაზა მე ვამბობ კი დენი წავიდა შუქი მოვიდა ამის დედა აა კარგი შემდეგი კითხვა სამი ემოცია 90-იანებში დენი რომ მოვიდა. აჰა. ура, დენი მოვიდა. ემოცია ეს იყო. კი, კი. ამაზე მეტი არ მოგეხება. ეხა მე კიდია? კიდია? კი, ყოფილა. დავაბა. სამი საჩუქარი რომელიც უნდა მიგეტან დაბადების დღეზე 90-იან წლებში. აა, სუნამო კოსმეტიკის ნაკრები ბიჟუტერია. ხუთი წამით ერთობოდი დაბადების დღეებზე დადიოდა, საჩუქრები მიქონდა. შუქი მიდიოდა. შუქი მიდიოდა, მოდიოდა. ე რა კარგი იყო 90-იანები. კარგი, შემდეგი კითხვა რა არის, აბა? შენია, მიდი. ა მარკესის სამი ნაწარმოები, რომელიც თარგმნა თეა გვასალიამ ესპანურიდან. აბა გისმე. გაბო, სიყალსა და სხვა დემონებზე. რა ესე ფოტოლცენა და რა? პოლკომიცა ამბობს. აი, ერთი ხო. გაბო გავიხსენე და ფოტოლცენა. გაბო თვითონ მარკესი. ხო, მე არ თარგმნა შენ. დიდი უპირატესობით ვიგებ. ძალიან. აჰა. ვაი, ეს ჩემია მე მგონი. ბოლოა, ბოლო. დაიწიაბა? რაო? სამი სტუმარი, რომელიც ბაჩო ხაჯაიაშ ყავდა სტუმრად გადაცემაში. აი, მაგრამ შენი ქეთევანი ვიცი ერთი. ანუ ყველა იყო იქიდან. ხო და ყველა. მართალია.
ძალიან დიდი მადლობა, თეა, ჩემი სტუმარი იყო თეა გვასალია. ჩემი სტუმრები არიან ლექსენი და ვიქტიკო. კარგი გამარჯობა თქვენი მეგობრებო. გამარჯობა, გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ კარგად? მაგრად. თავად როგორ ხართ? თავად. როგორ მოგწონთ ჩემი დეკორაცია, ჰა? კარგი. კარგი, გადავალ თემაზე. 90-იანი წლები მქონდა, ასე ვთქვათ, მონოლოგი. იმ დროინდელი ამბები რო გავიხსენოთ, თუ გაქვთ გასახსენებელი, კარგი. ან ცუდი. რავიცი, ან საშვალო. რაღაცები არის. აი, რასთან ასოცირდება რა, აი. კარგთან არაფერთან. მაგრამ ძირითადად აი რო გავიხსენოთ ხო რაღაცა ორი სიტყვით ჩემი ასე თქვა თაობისთვის და ჩემთვის აი ეს საკვები ჭამა იყო ერთ-ერთი ესეთი პრობლემა რა და სტუდენტი როცა ვიყავი ძირითადად ლექციების შემდეგ თესეუდა რომ გამოვიდოდი ჩემი სამეგობრო მიდიოდა ეგეთ წოდებული ნიზლავები ძირითადად აი აბა ამდენ ფენომენს თუ შეჭამ ამ ხეზე ახვალ და რაღაცა აი ერთი ეუბნება რომ ხუთ ფენომენს შეუჭამ და ამ ხეზე ავალ და მე ჭამა მიყვარდა მაშინ ხო და იცოდნენ რომ ყველაზე მჭამელი მე ვიყავი და სადღაც 10 ფენომენზე ავდიოდი მაგრამ მე აუ მაინც შეჭამსო და ანუ ისე რჩებო აი ძირითადად ეგეთი ის ქონდა ხოლმე რა საუბრები და კომუნიკაციები ერთმანეთში სულ ეხა რა ვჭამოთ 24 ხო არ გაგ დამიმატე 30 მე მაგ და მე გავიყოთ ხაჭაპური და რაღაც ეგეთი ამბები იყო და ამაზე ერთი კაი ამბავი ჩემენ თქვა მოყვე თუ ინო მოკი აუცილებლად მაგრამ მაგიტოვათ ხა შეკრებილები ხო ეგ პერიოდია რა და ფორმატსაც უხდებაო ამობენ და ლექციიდან გამოდივარ და მაშინ ტროლეიბუსები დადიოდა გეო მახსოვს. არის თქვენ თუ გემახსოვს. სვანაირი ხოლებს. და ზეთ ხალხი ეკიდა. ტროლეიბუსები დადიოდა და აი ეს პერიოდი ტროლეიბუსის ფული თუ არ ქონდა, მე რომ დაგემუღამებინა, ხო ეს მოეს ქონდა სახელური, გძელი სახელური ქონდა, ესე უკანაკარებზე და ესე ცოტა ძლიერად რო შემოაგებდეს უკანაკარი, შემოიძებოდა ჩაფიდები ეგრე რა. ეს პერიოდია და ლექციებიდან გამოვედი და მეორე კორპუსში მქონდა ლექციები და გამოვედი იქიდან და დაღმართი ხო არ ჩამოდის ეს ეგზასთან ეს დაღმართი და ესე ინერციით მოვდივარ რა თქმა უნდა მშიერი რა რაღაც ესე ინერციით მოვდივარ იქითკენ სამეგობრო მელოდება ეხლა მეც გადავალ დავილაპარაკებ თან რაღაცა ჯოკერს ვითამაშებ თან ავაგროვებთვის რამდენი ნუ სცენარი იგივეა რა როგორც ყოველთვის და პირველ და მეორე კორპუს შუა იდგა ხოლმე მილიცია მაშინ დელი კარგად მახსოვს თეთრი 06 თუ რაღაცა გაი კაი, მილიცია და ნუ იქ აკეთებდა ხოლმე იმ ფულს, ორ ლარს სავარაუდოდ, ბევრჯერ შევსწრებდი ვარ და მეც ბევრჯერ ყავარ იქ დაჯარინებული. დაჯარინებული რატო არ ვიცი, მაგრამ ყავა. რომ გამოვედი, ნელა მოვდივარ და აი მაგ ადგილას იცოდნენ ხოლმე ტროლეიბუსებმა, ან თანამშრომელი, ან სტუდენტი ვინც იქნებოდა, აი ერთი აქ შემიღე უცბად ეთყოდი და აი ჩამოხვიდოდი რა, ვინც მიდიოდა მეორე და პირველ კორპუს შუა და ეთყობა ვიღაცა საკოვანმა ქალბატონმა შეაღებინა ეს კარები მოძრაობაში ისე რომ ტროლეიბუსის ნელა დადიოდა ცოტა ესე და ეს ქალბატონი რო ჩამოხტა დავინახე რომ გადმოუვარ და 54-იანი ეს ქეთელი 54-იანი რომ ყორა და ეხა ეს დაჟდომი ცოტა ის მოქმედებაში სამოძრაობაში უფრო კარგად ის არის ვიმოძრავოთ არ არის პრობლემა მაგ დაღმართიც ამახსოვს მოწყობილი მაქვს ყველა ფერმე ნელა ლექსონი ხო და ეს ხდება ეხლა მე ხო ნელა უყვები მაგრამ ეს ყველაფერი ხდებოდა სინ წამებში რა და ეს გაიჭყიალა ამ 54-იანი და ნუ მივხვდი რომ ეს ყვითელი რო იყო ხო ყვითელი ხო ყვითელი პატარა და კარგად დავინახე რა ხო და ამ მილიციონერმაც დაინახა და ის უფრო ახლოს ის უფრო ახლოს დგას. აჰა, ის უფრო ახლოს დგას. მე ჯერ ეს მოვდივარ ინერციით და ამ სიარულში შევატყე რომ იმან ვერ დამინახა, მაგრამ მე დავინახე რომ ანას დაინახა და მე დავინახე და ეხლა არც მინდა რომ დავიწვა ისე რომ გავიქცე და დამასწროს რა პონტია ხო რაღაცა გიქნებოდა
ეს დაღმართზე მოვდივარა ცოტა ეს ინიესტა ნაბიჯი ავაჩქარი, ავაჩქარი რომ ცოტა იმას ეთყობა რა. არა, კი არ მორბივარ, უბრალოდ დაღმართია რა. იმას ეთყობა შეერცხვა, რომ ეხა ეს ნაგლად ხوار დაიხემ ოერი და კაცი ორლარზე მუშაობდა 50 ეს ხوار აიღებს რაღაც ეგეთი ამბავი და აი ნელა-ნელა ფული გდია გზაზე, ანუ ბარდიურთან და ეს ნელა-ნელა მიდის რაღაცა ჯოხი ესე ამოიდო და აი ვატკობ რომ ესე მორიდები და ამასობაში ჩვენ შორის მანძილი შემცირდა. რო შევატყერო, რო შევატყერო, ანუ ჩემი სასტარტო სიჩქარე მისას უკვე აღემატებოდა. იქ მოუმატე რა ნაბიჯი და წავედი უკვე ფულისკენ და ამან მოიხედა ამ დროს და დაინახა რომ მეც დავინახე, იმანაც დაინახა და უკვე მიდის დასტრებაზე ამბავი და ეს წავიდა, ეს ხელს იგებს უკვე და მეც გავიქეცი და ვატყობ რომ მასწრებს, რა ვერაფერს ვეღარ ვიზო და ხელი წაიღო და მე თქვი რა ვქნა და ოპა, და ფეხი ჩაუკავ უცბანს. ანუ შეგდებოდა ეს შაუკავდა ეს შეხედე პლელიფალებით იმერეს გამოვიდა და ბიჭო 51 მართლა ეს ეგრევე გადავიბინე ხაჭაპურები გემრიელი შენთვის თიკო 90-იანები გასტროლი გვაქვს ახალციხეში გასტროლი ახალციხეში და აქედან მივდივართ სასტავი და ნუ ლექსო ახლა ზოგადად წეგანაც ვამბობდი რომ უკვდავ ყოფს ხოლმე რა თავის სიმღერებში და ყოველას ვინც ვისაც მასთან დუეტის ბედნიერება ხვდა წილად ყოველას ახალს ვისთანაც მღერის ახსენებს ყოველთვის. ბიგ ტიკო. ხო, ტიკო ჩემი და ამბობს იქ რაღაცა მინდო. მინდო და ნუ ერთ-ერთი სიმღერაში მინდოს თავის მას ესე და მივდივართ ახალციხეში მინუს 158 გრადუსი ყინვა. მაგრამ ძალიან ბედნიერები ვართ. ისიც არ ვიცით დენი იქნება თუ არა, მაგრამ დუჟოკი გვიგდია შეკით მანქანაში რომ ამერო იყოს ამოწევ. ხო და შევდივართ უკვე ქალაქში და ძალიან დიდი ტენტი თუ რაღაც არ ვიცი რა იყო და სარეკლამო რაღაც ბრაზე არის, ნუ აი უზარმაზარი გადაჭიმული ხიდან ხეზე, ოღონდ. და თეთრად ესე და აწერია. ახე რა მაგროდ გავუკეთე. ლექსას ვეუბნები რომ ლექსო მეთქი ნახე მანქანაში, ნახე, ახე რა მაგარი. ლექსენი აწერია. ბიგ ტიკო. ნინო. ეს ნინო ვინ არის? ფიქრობთ ახლა რომ აი ლექსენი გავიგეთ, ტიკო გავიგეთ, გავიგეთ, მაგრამ ნინო ვინ არის? მეკითხებით და ნუ ის პერიოდია მაშინ რომ რაღაც ადგილობრივი ხო იცი მაშინ როგორ ხდებოდა, რა ქალაქის თავის შვილი, დიშვილი რაღაცები რო აი კონცერტებზე და ნუ ლექსოს ვეუბნები რომ ნინო ჩაგვიდეს. ნინო, ნინო ჩვენ არ ვიცით ვინ არის და რატო აი მაგრამ ნუ რას ვიზავთ ახლა ნინო ჩაგვიდეს, უნდა ავიტანოთ რა. იმღეროს ხან აი თუ ვერ იმღერებთ ჩვენ იქ. მივედით მერე და ძალიან ისე კორექტულად მაინც აინტერესებს მაინც შევეკითხე ერთ-ერთ ორგანიზატორთაგანს რომელიც შეშით დარბოდა იქვე რომ იქნებ თქო ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ ნინო ვინ არის თქო როგორო ვინ არისო სიმღერაშიო ხო ამბობსო რომ ნინო ლექსო ანდოს აღმოჩნდა რომ ნინო სამბობდა და იმას ხო ვერ გაიგეს და ამიტომ პირდაპირ გამოგიკრეს ნინო ნინო გადაჭი ეს ერთს გავიხსენებ ბათუმში იყო ეს კონცერტი და ოღონდ იქ ჩვენს გარდა მე მგონი რამდენიმე სხვა ადამიანიც იყო და რომ გამოვედით დაინგრა რა იქაურობა მაგარი ამბავი იყო და ავიცი ეხაც მოკითხვა ყველას ვინც იქ ვისაც ახსოვს და ვინც იყო და ვინც მონაწილე იყო იმ პროცესების და ნუ მე საგულდაგულო დამალეს იმიტომ რომ დიდი მოთხოვნა იყო შენზე მოდიოდა თან თავდაბლურად ყובה უხდება ახსო ზუსტად რა. და ეს ყვითელი ავტობუსი მოაყენეთ უცბათო და მოაყენეს ეს ავტობუსი და არ ეხო მომდევენ და მეც არ გავდივარ იმიტომ რომ მიტყდება, მაგრამ იმარბენინებ რა. ხო, მეც კი ჩავეხუტო ხალხს რაღაცა ზოგშის, მაგრამ ნუ მიყავხა რა, იმიტომ რომ რაღაცა შარი არის და აი ესე რომ მიფეხები რა ხო რაღაცა. და ამ ავტობუსში წინა კარებიდან აუ ამტენეს ავედით და რაღა ხელი და ჩავოდი რა ხო დაიკეტა ეს კარები სკანდირებენ ლექსო ლექსანი ლექ აკეთი კი დატრიალებენ ამ ავტობუსს და ვახ შენი ეს გაბრაზდა ეხა მე ვინც იყო მე რაღაცა შემოიცვი ან რაღაცა კეპკა მოიხადე ეს შემიცვალეს ის შემიცვალეს და მე ერთი ძახის და აი ყვირილი არ ჩერდება რა სერიოზულად ეს მძღოლი ვატყობ რომ მაგრათ მაგინებს იმიტომ რომ ავტობუსს უფუჭებენ აქედან აყირავენ იქედან აყირავენ და
იქით გადავიდესო უკანა მხარესო ეს ძღოლი იქით უკანა კარი ანუ წინარიან ესე მოსულები ციხო დიდი ისა აქ საქარებინა და იქიდან რაღაც ესე იყურებიან და იქით გადავიდესო რა და ეს ხალხი და დაწნარდებაო და მეც ეს დადროს ბოდიში დანარჩენი მომღერლები ჩაულებრივად შედვარ ესე უკანა კართან მივედი შემი არა შიგნით ვიყავით თქვენც ხო? ხო შეგვიძლია. კი, თქვენც იყავით. ხო და ესე უკანა კართან მივიწი ეს და ეს კიბეები ხო ჩადის 2-3 საფეხური და ესე ჩავედი, ვეღარ მივხვდი იმდენს რომ მეთქი რო არ გამორჩენილიყავი, ესე ბოდიში ზურგით თორ და ესე ჩავედი და სახელურზე ესე რომ მგონია რომ იქიდან რო აღა ვეღარ დაინახავ არაფერი. აღა წამიერი სიჩუმია, უცბად არაფერი და უცბად უკანა კარი ინგრევა, ეს შემოდის ხელები და აი ეს აკარი! ესე წამიდეს იქიდან. ამოიქცენ ეგრე ნახევარ პანიკა შემომაწრიე სიჩუმში. მე რე უკვე მიხვდა რომ უკანა კართანაც, უნდა დადგეს ეს ტიპი. დადგეს რა, დადგეს უნდა რა. იყო ეგეთი ამბავი. ახალი წლების საახალწლო კონცერტები ქუთაისის გაიხსენე. საახალწლო კონცერტები სერიოზული შარი იყო ხოლმე. ეხა არ ვიცი როგორ არის, მაგრამ ჩვენ დროს ერთ-ერთი გასართობა იყო რა, ეს ასაფეთქებლები ხო შემოვიდა მაშინ და ანუ მომღეროდი, მე გამოგამებდა ამით ერთობოდნე რა და ამ ასაფეთქებს გესრულდა. თუ ეხა სცენას თუ ქონდა დაუშვათ ერთი მხარე მეორე და ნუ თუ გარშემო იყო მტრისას რა იქო სიყვარულის გამოხატულების ფორმა. ესე იწევდა ხო ეგრე გვეფერებოდნე რა, ასაფეთქებლებს გესროდნენ და მერე ერთი კონცერტი, ორი კონცერტი, სამი და მეთქი რაღაც მექანიზმი უნდა შევიმუშაოთ რა და მე ეგეთანაც დავხვეწი, ანუ რომ მეთქი ყურადღებით უნდა იყო უბრალოდ რა, ამას გესვრიან თუ რაღაცა რეპავ, ესე გესვრიან, ოპა. ერთი მეორე რაღაცა იქიდან გესვრო, აქიდან გაიცინე, რაღაც დაბლა დავარ და ფეხით ესე და ჩააქრე. და მე იმათმა მეორე ინსტრუქცია გახსნეს ეგრევე, ანუ გაზარდეს ის, რა ქვია, ასაფეთქებლების ისა და იმას უკვე სერიოზული ის იყო რა, ამ დიდ რაღაცა ხო მარტო აცილება არ შეიძლება, დიდი ხმა აქვს, გიგის კიდევ და მეთქი მაგრამ სხვა გზა არ აქვს რა, ესე იგი გავთვალეთ წამები და ზომები, ანუ გვესროდნენ, უნდა აგვეცილებინა, იღებდი და ესროდი. ეს რო დავამხეცეთ ხო? შეტევაზე რა, ეგრე ხო? შეტევაზე მომგავშირო იმას ხო თავის აფეთქების დრო აქვს და ანუ შე რო გადავდები, იქ ფეთქდებოდა ისე. ცოტა ხომ მაინც უნდა გეთ რაღაცა დრო უნდა გეცდია, რომ იმის ისე ის არ ამოებრუნებინა მე. ხო, არა, იმიტომ იქ ფეთქდებოდა, ვეღარ ამოგიბრუნებდა და ამას რო მიხვდე, მე ამან უკვე იმოგიმუშავა, ხო? ეს რომ იმას ისე. კარგია, შენი. აი, ვინც ისტრაფეზე ბოლის ნაცვლად მიდიოდა? ვინც ისტრაფეზე ვერ ახერხებდა გადაგდებას და აიღებდა და ბუფდა ის. უკვე დავამხეცეთ. ზოგადად აგეგმილი იყო ხოლმე ეს კონცერტები, ნუ რაღაცა მოგეხსენებათ ახლა გურჯაანის და თელავის ასე ვთქვათ, ნუ იუმორით ცოტა ესეთი კარგი დამოკიდებულება ერთმანეთთან და ერთ-ერთ სიმღერაში სადაც არის ხოლმე პატარა პაუზა, იქ დამუშავებული გვაქვს მოკლედ ესე რომ სადაც მღერით ვამბობთ იქაური, ნუ აი მაგალითად გურჯაანში გურჯაანელებს გაუმარნა, ნუ ჯას იქ ხალხი და ამას არ ახსოვს, არ დაერია. კაბრა, არ მახსოვს. აი, ხო, ხა მასე ვენაში აღდგომაც არ გასულა. არ ვადასულა. და მოკლედ აი, არ ვიცი ზუსტად ხა გურჯაანში დაიყვირა თელავი თუ თელავში დაიყვირა გურჯაანი, მაგრამ ფაქტია რომ აერია და ნუ იქ გურჯაანს გაუმარდა იქ და აბაში. არა, მოვიტყუე, კაცო, მოვიტყუე, მერე თელავს გაუმარჯოს გამოვას. თელავში წავედი. აკეთა ყველარი მივიდივარ. ხო. მოდი 90-იანებზე ერთი თამაში ვითამაშოთ, რომელიც მომზადებული მაქვს თქვენთვის. კი ბატონო. თამაშს ქვია რას ნიშნავს ეს ორი ნივთი. ეკრანზე გამოვა ორი ნივთი, რომლის კავშირითაც რაღაცა საერთო უნდა მივიღოთ. მოდი ვნახოთ აბა ამ ორი ნივთის ფოტო. ოხ. კასეტა, ვიდეო მაგნიტოფონის. ხო, რა თქმა უნდა, ჩვენ ეგრო ვერ გამოვიცდათ. კალმისტარი. სირცხვილია. რაც რამდენიც გადახვეული მაგ. გადახვეული. მან ფათაშორის ბაჩო მანიკურიც მოუხდებოდა. კი, მაგრამ ეგ უკვე მესამე ის დაგაბნევდით, კი. ეს გამოიცა. პრინციპი მიხვდით, ძალიან კარგია. კარგი მაგალითიც იყო. შემდეგი ფოტო ნახოთ. უი, და სერიალია. ოჯახი რომელსაც აქვს გვიჟოკი ან რაღაცა ტელევიზორი 12 ვოლტიანი აუცილებლად. კი ბატონო. მეზობლები გადასულებია ბოლში რადო.
გასართობი ალბათ რა. არა, მაგაზე ვტუნაობით. ბატუტის. ბატუტი, ეგ არის. ესე მოტივები ხელებს. რაც მაგის გამობებია ჩემს უცენი ვარ ბავშვი. რა დროში ვარ გაზრდილები. შემდეგი ფუტკონა ბავშვი და ფეხბურთის ბურთი. სუმეკარე იყო? აუღან მე არ ყოფილვარ დედას პიცალარ. საიდენტია? არა, არა, ესე ლოგიკურად. აა, ლოგიკურად. ერთხელ ვიყავი მეკარ, კაი გამო. მე მინდა რომ გთხოვოთ რომ გავიხსენოთ ისევ ძველი დრო და თქვენი რამე ესეთი გემრიელი შეგვისრულოთ, მიღეროთ და დაგვაბრუნოთ კარგ მოგონებებში. კი ბატონო, ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ماشي. კი ბატონო. ისთვის მინდა დაგინახო მითხრა ან კი ან არა ან ჰო ჰულიგანობს ჩემ განამხობს ამნა ამბობს ის ხوارას ჯობს რომ აზრები გამობა ჩოს ვიეკანება ეს უნდა გაიგო კაცებმა ქალებმა მოდი ადე თავი მანდე გაერთე გათენებამდე თუნდაც ერთი ძამით ამით ღამით რიფსიც გამს მუღამო ხელები მაღლა და მაღლა დღეს არიღოს ჩვენთან დაღლა მოდი სექსონ შვიდი ჯერ არ ნახული გამოდი გამიგე რაც არის მე უკვე აქ ვარ გამიგე კარი სიმღერით ჩვენ წინ დითხას მგარი შენი შორეული მეგობარი მოულენას ფიქრი თარჩევს ის რომ გარჩის სპიღმა დარჩეს ოცნება რამდენს რამდენს დამდევს გეტყვი კიდევ ბევრ დანარჩეს იმდენი რამდენიც გითხარი შენ რასაც ფიქრობ მოხსნარო ეგა მინდა რომ გინდოდეს და ისე მგავდე რომ გითხრა მოდი მოდი ადე ერთად ვი მანდე გაერთე გათენებამდე თუნდაც ერთი ძამით ამით ღამით რიფსიც გამს მუღამი ხელები მაღლა და მაღლა დღეს არიღოს ჩვენთან დაღლა მოდი სექსო შვიდი რიდით ემოცია შენთან დიდი ო რონგო გარბის დრო მანდე გაერთე გათენებამდე თუნდაც ერთი ძამით ამით ღამით რიფსიც გამს მუღამი ხელები მაღლა მაღლა და მაღლა არიყოს დაბლა თვალების დახრა მე გეტყვი ახლაც აქ ხარ რა ხარ რა ხარ მგავხარ და ჩემთან დგახარ დაიწყოთ ეს უკვე ახალი ერა ვერა და ვერა ვერა ვერ დამაჯერა ამ ენამ ენა ვინმე თუ გაახარა ჩემს გარდა ნეტავეს იცო და გარა რომ მე ჩემი ამბანის ამბავით მოვედი და სწორედ აქ არის საშენო მომენტი არ არის იცოდე ეს დროებითი ამ ამბის უნდა შეიქმნეს მითი თუ კითხავ ამას შენ ნეტავითი მუღამით რომელსაც ვითვლით ვითვლით მოდის დღეს ექსომ შვიდი დიდი ეს ემოცია თქვენთან დიდი მოდი ადე თავი მანდე გაერთე გათენებამდე თუნდაც ერთი ძამი ამით ღამით რიფსიც გამს მუღამი ხელები მაღლა და მაღლა დღეს არიღოს ჩვენთან დაღლა მოდის ექსომ შვიდი დიდი ემოცია შენთან დიდი ჩემით შეხვენით ნისმა განაჩუ კარტიტებით და მიმახსოვრა თბილისმა და მიგონებენ უკვე მითებით მოდი ადე თავი მანდე გაერთე გათენებამდე მაღლა თუნდაც ერთი ძამით ამით ღამით რიფსიც გამს ბრავო ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ჩემი სტუმრები იყვნენ ლექსენი და ბიგ ტიგო
დღეს ჩემი გადაცემა დასრულებულია, ხოლო ქუთაის და სრულიად საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს. მე კი მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობები! ნელი შუა ქალაქში, შუა ქუჩებში ძრელი პეპლები, ჩემი წარსულის ძველი დარაჯი, ჩემი ბაგრატის ციხის კედლები, ახლაც ნათელი თითქოს ქვაკირში, ჩვენი ასწლების შუქი ერიოს, ნახო სიძველე ახალ აპრილში, ისევ ეწვიო უქი მერიოს, როგორც დაწყება, უნდა გავფრინდე ჩემს ქუთაისში, როგორც დაწყება, უნდა ასრულდეს რაც მე ნატრება, როგორც დაწყება, უნდა გავფრინდე ჩემს ქუთაისში, როგორც დაწყება, უნდა ასრულდეს რაც მე ნატრება, ჩემი აპრილის ნახო კისკისი, ჩემი რიონის ახლა დაშვება, ადმის ხეების წველი გიზგიზი, თხემლის ხეების გადათეთრება, თიდან ბუსმინობ გერას უთვალავს, თითქოს ყველასთან სიმიგამებას, დაგანაბულად ენის უთმელად, შევხვდე მშობლიურ შემოღამებას, როგორც დაწყება, უნდა გავფრინდე ჩემს ქუთაისში, როგორც დაწყება, უნდა ასრულდეს რაც მე მენატრება, როგორც დაწყება, უნდა გავფრინდე ჩემს ქუთაისში, როგორც დაწყება, უნდა ასრულდეს რაც მე მენატრება. Როგორც დაწყება, უნდა ასრულდეს რაც მე ნატრება.